მეგობრებო, მე დღეს წარმოგიდგენთ მასკანს მარისთან ერთად. და რა ვახარ? ლუკა, მარტო მე და იგი ვართ. მარტო მე და ლუკა. ოპა. ო. გაჩერდი, გამიჩერდი, არ მომკლა რა. გამიჩერდი რა. გამიჩერდი. უნდა დავარწმუნოთ რა. მოიცე. ხალხი. ო, გამიჩერდი მეთქი. ო, ეხა ხო არ იმბეს. აი, ბოდი შენ. მოეცამა, გამიჩერდი რა, გეხვერწები. პროს უნდა იგი. რო არ თქვას კენ იტოება. სათხარ. ой, გამიჩერდი მეთქი, არ გესმის? შენ რომ მომკლა. მეგობრებო. ну, кайфово, я хотел нарцевать, стай мало. эй, пау ткви, ра? имито შენც вклав. опа, окалит. ай, хо ткви, марто ჩვენ არ და. лука мтква, რომ ისაო რა, ма. რა ქვია იმას? ანუ, უნდა გაჩვენოთ და ის 92 95 34 35 მოდი აგერ ბიჭო, გოგო პროსოთ. ოპა. სამიცან. ნუ შეძლო ნაკლები გეხნება. არა, მოვიმატე. ბოლომდე უნდა მოვიმატე. ოპა, ბოლომდე მაქ 500 მაქ. კაი, დავა წავედით. ები საჯმე საჯიჭა. დამაგინეთ. ხოდეთ ხარიაშიო. დამაგინეთ. იხტი. აი, მაშინ დავიწყოთ. სათხარ, ой, ჩომბლე. მიგებ. მალადე ჩვენ. ოპა. გეხვერწები ან მესროლ. მე აღარ მინდა, всё, გამოდივარ თამაშიდან. რატო? იმიტომ რომ თუ გაგეუნება, აი შემოკალი, შემოკალი. არა, ერთი თყვი და დარხეული გაქომეუნება. წავააგე. ა თუ გა დაჯექი, დაჯექი აქ. მე დავშევი, აჩო, შენ დაჯექი აქ. როზა. აი, მეგობრებო, ასე თამაშობ. მერე ვისმოშტე. კაი, დავიწყებ მე. მოდი, მოდი. მარ, გამოვედი. რატო? მიდი, გობრიბო. ვიდეოს ვიღებ, არ დაგავიწყდეს რა. რა შეხედი არაფერში. Take my hole, the wall harrow. Take my horse to your town. Right to the kingdom, no, I'm gonna take my horse to your town. I'm gonna go. Right to come the kingdom, no, I'm gonna the old spin thing. Oh, so I'm gonna get some. Yes. Oh, swabby talk, water road, the wall harrow. Right to the kingdom, no, I'm gonna take my horse.
ჩემს დაუჭიდე. ჩემს მოხვა. ტელეფონით რატო რა? აზიჭერს ინტერნეტი. ეხა? გაჩერცა მე უნდა უთხრა იგი. მეგობრებო, ინტერნეტი არის, ჩვენ და ცოტა ხანში დაგიბრუნდებით რა.